მოკლედ, დავით გარეჯი გაიყიდა და ფაქტიურად დაიჭირეს ორი ადამიანი, რომელიც გაასამართლეს. ამის შემდეგ მოხდა ის, რომ სასამართლომ ეს ადამიანები გაანთავისუფლა და გადაუხადა მთელი ფული საზოგადოებამ. ანუ გირაოს თანხა გადაიხადა ქართველმა ხალხმა. 2 საათში შეგროვდა გირაოს თანხა და გაანთავისუფლეს ორი ადამიანი, რომელმაც საქართველოს ტერიტორიები გაყიდა, ანუ კონკრეტულად დავით გარეჯი. ფაქტორი რა გამოვიდა? გამოვიდა ის, რომ საზოგადოებამ ხარი დაუჭირა ქვეყნის გაყიდვას. კი ბატონო, გავყიდოთ საქართველოს. და მეორე ფაქტორი, ოპოზიციამ, რა თქმა უნდა, და პოლიტიკოსებმა მხარი დაუჭირეს ამ ადამიანების თავისუფლებას და ასევე მათ შეუერთდნენ. ანუ რა გამოვიდა? გამოვიდა ის, რომ მათ დაინახეს ალტერნატიული გზა იმისა, თუ როგორ ვიშოვოთ ფული. ანუ კონკრეტულად ამ ადამიანებს ყავდა სპონსორი აზერბაიჯანში, სავარაუდო და დიდი ალბათობით, რამაც მიიპყრო პოლიტიკოსების ინტერესი, ანუ ოპოზიციური ძალის, და შესაბამისად ესენი ავტომატურად ცდილობენ, რომ იმათ შეუერთდნენ. ანუ რა ხდება? ანუ ის ხდება, რომ დავითრიოთ სპონსორი და მოდი გავყიდოთ ყველაფერი. დაგვაფინანსებენ, მეგობრებო. გადაგვიხდიან ძალიან მაგარ ფულს. გინდა თურქები ავიღოთ, გინდა აზერები, გინდა სომხები და გინდა რუსები. ნებისმიერი მხარე გადაიხდის საქართველოს გარკვეულ ტერიტორიაში ძალიან დიდ თანხას. დავიწყოთ თუნდაც აჭარით. აჭარაში არის იმის შესაძლებლობა, რომ გააქტიურდნენ გარკვეული ძალები და დაიწყოს იქ მასობრივი არეულობა და მოწყდეს საქართველოს აჭარა. ასევე ესეთი პრინციპის შეიძლება საერთოდ დავით გარეჯი და კახეთი მთლიანად მოშორდეს საქართველოს ტერიტორიულ ერთეულს. და ეს პროცესი მხოლოდ და მხოლოდ აწყობთ იმ ადამიანს, რომელსაც საქართველოს ძულთ. და მე არ მესმის, როგორ შეიძლება 2 საათში შეგროვდეს თანხა 20,000 თუ 200,000 და განთავისუფლა ადამიან, რომელმაც არ ვიცით ნამდვილად ჩაიდინეს თუ არა ეს ყველაფერი, ხო? ანუ გამოვიდა ის, რომ ქვეყნის გაყიდვა დღეს არის ძალიან პერსპექტიული რაღაცა. მე ვიყავი დავით გარეჯი, მეგობრებო. მე ჩავედი პირველმა და დიახ, მე და ლაშა, ჩემი მეგობარი, ჩავედით და დედა უტირეთ. პირდაპირ მიშვებით გაიქცნენ ის აზერი სამხედროები. ავედით. ვიდეო წდებს YouTube-ზე, ნახეთ, გადაათვალიერეთ თუ არ ჯერათ. და თქვენ ქვეყნის გამყიდველებისთვის ყველაფერი გემეტება, თქვენი ღორებო, თქვენი დედას შევე აღარ დავასრულებ, არ მიყვარს ერთად ასეთ საუბარი, მაგრამ აი ესეთი ადამიანები, რომლებიც ყველაფერს აკეთებთ იმისთვის, რომ ქვეყანა გაყიდოთ, ხართ მონები კი არა, დასახურეტები აბსოლუტურად ყველა. და ესეთი რაღაცეები საქართველოში რო ხდება იმ ქვეყანაში, სადაც 200 ლარს კი არა, 20-ს არავინ არ დაგირიცხავს დღეს ზეთმეც. არავინ არ დაგირიცხავს. ხალხს შია პური არ აქვს, საჭმელი არ აქვს. სამსახურები დაიკარგა კრიზისის დროს და ვიღაცეები 200 ლარებს ურიცხავენ. არიცით, მართლა ჩაიდინეს ეს ყველაფერი თუ არ ჩაიდინეს? და რადგან სასამართლო ამბობს, რომ ესე მოხდა, შესაბამისად აქვთ რაღაცა ინფორმაცია, ხო? ანუ რა გამოდის? თქვენ აფინანსებთ ქვეყნის გამყიდვებს. ანუ ეს საქართველოში ოდითგან იყვნენ გამყიდვლები და გამრავდით ესე უცებ და წახვედით პოლიტიკურ პარტიებში და ქვეყნის გაყიდვა დაიწყეთ. აი ეს არის სიმართლე. და ეხლა წარმატებებს გისურვებთ, მაგრამ ამ ქვეყნის გაყიდვას თქვენ ნამდვილად ვერ მოესწრებით, იმიტომ რომ თქვენი დასასრული იქნება იმ წუთიდან, როცა ამ ყველაფერს დაიწყებთ. პირველი ჩავედი დავით გარეჯი და როგორც იქიდან გაიქცნენ ის სამხედროები, აი ესე გაიქცევით ამ ქვეყნიდან ყველა გამყიდველი. ამაზე გვირდებით.